Rusuli preza iuzqeba rom istvis tsnobilia moghalatis vinaoba romelmats Amerikashi momushave 11 rusi aralegali agenti gasca. Amis shesakheb gazeti Kommersanti sakutari jurnalisturi gamzebis shedegebze daqrnobits ers gamotsemis informatsiit moghalate polkovniki Sherbakovia romelits mravali tsvis ganmavlobashi rusetis sagareo dazvorbis samsakhurshi amerikuli ganqopilebis metaurad mushaobda. Rusul amerikuli jashushuri skandali ghalatma rom gamoitsia amas arts rusetis khelisupleba malavs premier-ministra Vladimir Putinma amerikiden chamoqvanil jashushebtan saobrises aghnishna rom mati დაბრუნება ღალატის შედეგი იყო. როგორც გამოცემა წერს, რუსულ დაზვერვას გამორჩა, რომ შერბაკოვი უკვე დიდი ხანია შეერთებულ შტატებში ცხოვრობს. კომერსანტს უკვირს, რომ საგარეო დაზვერვის სამსახურში ეჭვი არც მას შინაუღიათ, როდესაც შერბაკოვმა დაწინაურებაზე უარი განაცხადა. გაზეთი იმასაც იხსენებს, რომ შერბაკოვის შვილმა, რომელიც ნარკოლოგიური კონტროლის სახელმწიფო სამსახურში მუშაობდა, რუსი ჯაშუშების გამოვლენისთანავე სასწრაფოდ დატოვა რუსეთი და საცხოვრებლად თავადაც ამერიკაში გადავიდა. რუსი არალეგალების ჯგუფი შეერთებულ შტატებში ივნისის ბოლოს ჯაშუშობის ბრალდებით დააკავეს. ივლისში ისინი ვენის აეროპორტში 4 სხვა რუს მოქალაქეზე გაცვალეს, რომლებიც ჯაშუშობის ბრალდებით რუსეთში იყვნენ დაკავებულები.